ბარათაშვილის ხელმძღვანელობით საქართველო. ის არის სუსტი რუსეთის აგრესიასთან მიმართებაში. ამიტომ ვამბობ ჩვენ გავცეთ მანდატი იმ ხელისუფლებისთვის, არა და მოუწევთ. მანდატი გაიცემა მალე. მე მგონი ეს არის ოცნება ოპოზიციის, შეიძლება ყველას არ გულისხმობ. შევარდნაძესაც მოსე ეგონა და წელიწადნახევრით ადრე წავიდა. ბატონდავით, მაგრამ ამ შემთხვევაში მე თქვენ რო გისმენთ, გონია რომ ეს არის თქვენი ოცნება. გარკვეულწილად ეს ოცნება არ ასრულდება. საქართველოს არ დამაცდება, მას ვერ დაიპყრობს ვერც ერთი სახელმწიფო, მათ შორის საქართველოს ძალიან ძლიერი ხელისუფლება თუ საქართველოს შეიცვლება, მიგვაჩნია რომ ჩვენ ვართ არა საქართველოს, არამედ ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეების მოსამსახურე პერსონალი. ბატონ დავით და ჩვენ მოგიწოდებთ რომ თქვენს ასეთებად იქცეთ. შეიძლება თქვენი ნაწილი ესეთებად გზნობს თავს, მაგრამ თქვენც მოგიწოდებთ რომ ჩავდგეთ ჩვენი მოქალაქეების სამსახურში. საინტერესოა თქვენ მე მომიწოდებთ საქართველოს. ბატონო, ნამდვილად მოგიწოდებთ, ვინაიდან თქვენ ისეთ განცხადებებს აკეთებთ, რომ გონია რომ ესეთი არ არის. არის სერიოზულად ვილაპარაკოთ. უფრო სერიოზულად ვილაპარაკოთ იმას რომ ეთერში ზამდებით და დროთა განმავლობაში უფრო ხშირად იქნებით. მე მივესალმებით თქვენ ცდილობას რომ რაღაცა საჯარო პოლიტიკაში შემოხვიდეთ, მაგრამ დაუკრეფავში ნუ გადავალთ. როდესაც ჩვენ მანდატით არ არის საჯარო პოლიტიკაში შემოხვიდეთ, ჩემმა ამომრჩეველმა. მე არ ვიცი, ამომრჩეველი თქვენ არ გიცნობდათ ახლა, ნუ დაიბრალებთ რა, ამომრჩეველს თქვენთვის ხომ არ მოუწია, პირადად თქვენთვის. ამომრჩეველმა და თქვენი ნებართვა ამისთვის არ მჭირდებათ. არა, ამომრჩეველს ხომ არ მოუწიათ, თქვენ გამოგიწერა თვითარი მიხეილ სააკაშვილი ამომრჩეველი, თქვენ საერთოდ არ გიცნობდათ. ახლა ნუ შემეკამათებით არ გიცნობდათ, ხო? კითხოთ ბატონ დავით. ხო, არა, უმრავლე მიზეზის გამო რომ არ იცნობდათ. არჩევნები არ იქნება, ამიტომ არჩევნები იქნება, რაც უფრო მალე შეთანხმდება ქართული პოლიტიკური სპექტრი ნაციონალური მოძრაობის ჩათვლით, რომ უნდა ჩატარდეს საქართველოში ვადამდელი არჩევნები, მით უფრო კარგია ქვეყნისთვის და მით უფრო კარგია სხვა შორის ნაციონალური მოძრაობისთვის, მას ექნება შანსი სერიოზული წარმომადგენლობა კონდეს პარლამენტში. რაც უფრო გაიწელება ეს პროცესი, ნაციონალური მოძრაობა წაილეკება ისევე, როგორც მოქალაქეთა კავშირი, როგორც აღორძინება და როგორც ეს სახელმწიფო პარტიები, რაც საქართველოში იყო. ჩვენი ქვეყნისთვისაც უკეთესი არის, რომ მშვიდობიანად არჩევნების გზით ხალხმა გასცეს ახალი მანდატი, ვიდრე გაჯიქდეს ხელისუფლება და იძულებული გახდეს ხალხი გაისტუმროს ის, როგორც გაისტუმრა შევარდნაძის ხელისუფლება. თუმცა ბატონ დავით, არსებობს ეს მოსაზრება საზოგადოების ნაწილში, რომ ერთხელ მაინც დავასრულებინოთ არჩეულ პრეზიდენტს თავისი ვადა იქნება ესეთი რამ უახლეს თუ ის არჩეულია ამაზე რა შეიძლება ბრძანოთ ბატონო არ მიიჩნევს ლეგიტიმურ ხელისუფლებას ოპოზიციას გემოვნებაში არ ჯდება ვადის დასრულება რომ ვთქვათ აცალოს ხელისუფლებას რატომ არ დავაცალეთ შევარდნაძე სხვა შემთხვევა იყო ბატონ დავით და იმედია ამაში დამეთანხმებით მე მგონი საზოგადოება ამაში რომ შევარდნაძე ძალიან კარგი მაშინ დამეთანხმებით არჩევნები ლოგიკა სად არის თქვენს შევარდნაძის ავტარგიანობაზე მაინც ვიკავარდით ჩვენ გულშემატკივრობდით 2003 ნოემბერში და შეძლების დაგვარად გვეხმარებოდით, ხო? როგორც ხდები. და მაშინ ხომ თქვენ ხარს გვიჭერდით იმაში, რომ შევარდნაძე რაკი იყო უკანონო ხელისუფალი, მას ვადაზე ადრე დაესრულებია მისი ხელისუფლება. ჩვენ გეუბნებით, ეუთოს დასკვნაც ამბობს, რომ თქვენი ხელისუფლება არ არის ქართველი ამომრჩევლების მიერ გაცემული ხმების პროპორციულად წარმოდგენილი საქართველოს აღმასრულებელ და საკანონმდებლო ორგანოში. ჩვენ მიგვაჩნია რომ ხალხის ნება არის ასახული, ჩვენ მიგვაჩნია საბჭოთა ხელისუფლებას მუშაობდა ის იყო რეალობა და ჩვენ მას ვეუბნებთ ბოლოს და ბოლოს ამ საბჭოთა ხელისუფლებაზე წარსულის კეთებას მე მგონი დღეს გვაქვს საკმაოდ სერიოზული პრობლემები ქვეყნის წინაშე, არა მე არ ყოფილვარ კატალიზატორი ამ წარსულში გადაწყვეტილ საბჭოთა ხელისუფლების წარმომადგენლებს გენდე ხავდა და მე მესმის რომ მე არ ვთვლი რომ ნამდვილად არ ვთვლი რომ რუსეთს უნდა რომ მიხეილ სააკაშვილი იყოს ეს კომიკურად მიმაჩნია ამგვარი განცხადებები. რაც შეეხება დღეს არსებულ პრობლემებს კიდევ ერთხელ გეუბნებით საზოგადოებას აღელვებს აბსოლუტურად პრობლემები. რატო აძლევთ რუსეთს? ამაზეც მოგახსოვს სახელმწიფო კომპანიას. მართვაში ერთობლივ მართვაზეა საუბარი ბატონ დავით თქვენ თუ შეგიძლიათ დახედოთ რუხას და ნახავთ რომ ენგურხესის ერთი ნაწილი არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. თქვენ თავაზობთ იმას რომ ჩვენ გავაჩეროთ ენგურხესი და შესაბამისად მივიღოთ 10,000 უმშევარი
შესაბამისად მივიღოს 10000 უმუშევარი მუშაობს ქართულ აფხაზური ეთნოგრაფიული ჩაბუნებული დასავლეთ საქართველოს კი ბატონო მაგრამ ეს არ ბნავდება აი ახლა ეს დემაგოგია დღეს ხომ მუშაობს არ არის მოქალაქეების ადამიანების პრობლემა არ არის გუშინ 2 წლის 3 წლის 7 წლის თუმცა არავის არ აინტერესებს მიფასვით ენგურხესი დღეს არ მუშაობს შარშან არ მუშაობდა შარშანც არ მუშაობდა რუსები ხო არ იყვნენ და ისე მუშაობდა რუსეთმა აგვისტოში ქართველების და აფხაზების შესაძლებელი პოზიცია და ის არ არის უკვე სამშვიდობო ძალა თუ გინდათ ამაზეც მე ამიტომ ჩავაბაროთ ეს ოკუპანტი და შესაბამისად არის ამ ტერიტორიების დამკვიდრება რუსეთი დგას ენგურხესის ერთსუთი მომისმე და მოგისმეთ პასუხს რუსეთის ჯარი დღეს დგას ენგურამდე ენგურს აქეთ რუსის ჯარი არ დგას ენგურხეს როდესაც გადაცემთ მართვაში იქით არის ბლოკი როგორც კი მე კაშხალზე ვლაპარაკობ და წყალსაცავი კაშხალი კაშხალი და წყალსაცავი არის ჩვენს კონტროლირება ტერიტორიაზე რუსი როცა იქნება პასუხისმგებელი ენგურხესის მართვაზე ის პასუხისმგებელი იქნება მის დაცვაზეც და ის კაშხალს სვანეთში და წყალსაცავს დაიცავს საკუთარი სამხედრო ძალებით ანუ პერიმეტრი შეიკრება ჭუბერთან თქვენ გასაგებია რუსეთის სამხედრო ყოფნას უკვე საქართველოს ტერიტორიაზე. უბრალოდ ერთ სამე შეგახსენებთ რომ კაშხალი კი არის ჩვენ მხარეს ბატონ დავით, მაგრამ ის რაც წყალს აქცევს ელექტროენერგიას არის იქით მხარეს. რატო ვიცით კაცო? აქეთ რატო უშვებთ რუსის ჯარს, რატო უშვებთ სვანეთში? ჩვენ უშვებთ აქეთ რუსის ჯარს. კაშხალი რუსის ჯარმა უნდა დაიცვას თუ რუსი იქნება პასუხისმგებელი. მოდით ჩვენი გადაცემის დასრულებამდე რჩება ზუსტად ნახევარი. ამის გაგება არ გინდათ მე. ბატონ დავით, შეკითხვა მაქვს. უბრალოდ კიდე ერთხელ ვიტყვი რა, მე მართლა არ მგონია რომ ეს იყოს მართლა მნიშვნელოვანი პრობლემები. რუსულ ჯარს ჩვენ დაუპირისპირდით ბატონო დავით უკაცრავად და ჩვენ დაუპირისპირდით. თქვენი თავარ სარდალი ჟურნალისტებს და საკუთარ დაცვას გაექცა გორში ჩვენ დაუპირისპირდით სამართლინოა ამ პერიოდის განმავლობაში ის ხელისუფალი რომელიც გორის კადრებით ქართულ ხელისუფალს არ შეუცვლებია სამწუხაროდ ბატონ დავით როგორც რამდენიმე საუკუნეა ქართულ ხელისუფლებს არ შეუცვლებია თავისი ამოცანა ისე როგორც შეასრულა ამჟამად ჩვენმა პრეზიდენტმა ამაში ვარ დარწმუნებული ბატონ დავით და კი ბატონო შეგიძლიათ ტაშით საუბრად და ყველანაირად გამოხატოთ თქვენი ემოციები. ეხლა თუ შეფერისებათ პოლარიზება არის აბსოლუტური. დიახ, ერთი ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვჭირ ერთი წუთი ზუსტად მე მინდა გითხოთ. ამ ყველა თემას ვერ ამოვწურავთ ჩვენ სტუდიაში, მე მინდა მაინც ვიკითხო ბატონ დავით, არსებობს თუ არა შეხების წერტილები ნაციონალურ მოძრაობაში. შეიძლება თუ არა დიალოგი. მოდით ამ თემას დაუბრუნდეთ და მე ბატონ პარტიასთან, როგორც პარტიასთან, სხვა პარტიებს შეუძლიათ და სასურველია და საერთაშორისო ორგანიზაციები შუამავლობენ ამ პროცესს, რომ ჩვენ შევქმნათ ნორმალური ახალი საარჩევნო კანონმდებლობა. სასურველია, რომ მათი თანხმობაც იყოს იმაზე, თუ როგორ უნდა გავიდეთ არჩევნებზე. პარიტეტული პრინციპით ჩამოყალიბებულ საარჩევნო ადმინისტრაციას. რომ მე გული მწყდება ახლა უნდა დავიცვა ვახტანგებს და თეიმურაზ პირველებს და თეიმურაზ მეორებს და იმადზე მაგარია? ბატონო ჩემო, მათი ნაწილი თქვენ არსებეთ მოსკოვში იყო საბოლოოდ საბრძანებული და იქეძებდა თავშესაფარს. შეგიძლიათ ამის დაუბრუნდეთ ისტორიას გაიგეთ. ეხლა რაც შეეხება რიგარეში არჩევნებს, ვისაუბრო, მე ყველა არა მარტო პოლიტიკა, არამედ მათების მუნიციპალურ აღარ ესმის მაყურებელს ჩვენი, აღარ ესმის. ბატონო დავით, ეხლა რაც შეეხება არჩევნები, საარჩევნო კოდექსის დახვეწა მნიშვნელოვანია. გიორგი ცხენვალემ და ჩახვიდეთ. ეს რა ბოლოს საუკუნეების განმავლობაში არ ყოფილა ბატონო. ბოლოს საუკუნეების განმავლობაში არ ყოფილა გიორგი ცხენვალე. მათ შორის თუ შეიძლება. ნუ ეს ხა შეიძლება. ბატონ დავით, შეიძლება დავასრულოთ. დიდი პოლიტიკური სტაჟი გაქვს და მე მგონი ესეთი რაღაც იაფაციანი ჩვენი ბადე დაირღვა ბატონ საარჩევნო კოდექსი არის მნიშვნელოვანი და ჩვენ ოთხ წლამდე ამ ცვლილებებს მივიღებთ და ამ საარჩევნო კოდექსს დავხვეწავთ ადგილობრივი მმართველობის არჩევნებამდე, მაგრამ მანამდე უნდა ვიზრუნოთ ეკონომიკური კრიზისის დაძლევაზე, მანამდე უნდა ვიზრუნოთ რუსული აგრესიის დაძლევაზე და უნდა ვიფიქროთ მოქალაქეების პრობლემების გადაჭრაზე და იგივე მოუწოდებ ოპოზიციას. ეს გახსოვთ პროექტი უცნობი კავკასია, რომელიც გემშვიდობა ზუსტად ხვალამდე 20 საათსა და 30 წუთამდე სტუდიაში ხვალ თქვენთვის ზვიად ქორიძე იმუშავებს ნახვამდის. ეთერში იყო გადაცემა უცნობი კავკასია.